Da kidev ert monitoringi saertashoriso gamjorvaloba akhalgazrda yuristebtan ertad sasamartlos administratsiul da siskhlis samartlis sakmeta kulevis shedegebsats akveqnebs. Es monitoringi Amerikis saertashoriso ganvitarebis saagentom daafinansa. 6 tvyani dakurobis shedegat siskhlis samartlis sakmeshi avtorebma randomime dargveva gamoavlines. Pirveli mosamartlis mikerdzoebis tendentsia prokuraturis mimart. Meore mosamartlis mikerdzoeba bralmdeblis mimart. Mesame akveti ghonisebebis shepardebis sikhshire da meotkhe moqmeta dakitkhvashi aktiuri chartulo. Rachecheba administratsiul sakmeta sasamartlos monitoringis monatsilebi amboben rom davebis umravlesoba sakhmtsipo mkharis sasargeblot mtavrdeba. ძირითადი პრობლემა, რაზეც ჩვენ შეიძლება ვისაუბროთ, არის მოსამართლების მიუკერძოებლობის პრობლემა, ანუ მიკერძოებულობა და ის, რომ მოსამართლეები ყოველთვის იღებენ იმ გადაწყვეტილებას, რაც არის დაყენებული პროკურატურის მხრიდან. დაცვის შემთხვევებს აკმაყოფილებენ მხოლოდ და მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ კი ამ შემთხვევებს ეთანხმებოდა პროკურატურა. ეს არის, მიგვაჩნია, რომ ძალიან ესეთი დამოუკიდებლობის ფაზერო ცოცავთ, ძალიან ცუდი შედეგი. ჩვენ მიერ შესწავლილი საქმეებიდან 92.6% ის შემთხვევაში სახელმწიფო მთლიანად ან ნაწილობრივ იყო მოგებული. სწორედ ას მოგების სახელმწიფოს მოგების ასეთი მაღალი პროცენტული მაჩვენებელი და ამას დამატებული მოსამართლის დაბალი ინიციატივა და გარკვეული პრობლემები იძლევა შეშფოთების საგანს. საქართველოს საზოგადოებას უფლება აქვს იცოდეს, თუ როგორ მუშაობს სასამართლო. ამიზანს ემსახურებოდა ჩვენს მიერ დაფინანსებული მონიტორინგი. ჩვენ მოქალაქეებს მიბაწოდით ინფორმაცია სასამართლოში არსებული განვითარებისა და პრობლემების შესახებ. მონიტორინგი სასამართლოსთან თანამშრომლობით ჩატარდა და იმედი გვაქვს, ეს პროგრესი საწინდარი იქნება.